ალექსანდრე ქართველიშვილი, ცნობილი ქართველი ავიაkonstruktori, ამერიკის სამხედრო ავიაციის ფუძემდებელი. Т-14-ის სხვადასხვა модиფიკაციის თვითმფრინავის შემქმნელი, რომელთაგან 4 მათგანი ამერიკის და سوفლიო ავიაციის ლეგენდა გახდა. დაიბადა 1896 წლის 9 სექტემბერს. Aviatsiis admi gansakutrebulisi siqvarulis gamo 23 jlis kartveli shulma da moukidebelis sakartvelos mtaurobas tkhovnit mimarta rom stavlis parishshi gargzeleba shi dakhmarebodnen imperiotshi aviatsiis injinieriis qolasze zliyeri da prestijuli sasstavlebeli parishshi iqo aleksandri mtaurobis khelshetsqobits dedas tan ertat safrangetshi gaemgzavran mama dada qi sakartveloshi darchnen amis shemde gojaxi arasdros gaertianebula და მოუკიდებელი საქართველოსოდან განათლების მისაღებად წასული ქართველი შვილი გასაბჭოებილ სამშობლოში აღარ დაბრუნებულა. პარიში შესასწავლების დამთავრების შემდეგ ქართველი შვილმა კომპანია ბლერიოში გამომცდელო ფრინავად დაიწყო მუშაობა. ერთ-ერთი ფრენისას ავარიის შედეგად ტკისრისა და ხერხემლის ძიმე ტრავმები მიიღო და იძულებული გახდა ფრენას დამშვიდებოდო. იმ დღიდან დაიწყო მისი როგორც ავიაkonstruktoris sakmianoba, kompaniya Societe Industrielle-ში. ეკმუშავების პერიოდში ქართველი შულმა მეგობრებთან ერთად შექმნა თვითმფრინავი, რომელმაც სიჩქარის მსოფლიო რეკორდი დაამყარა. ამ წარმატების შემდეგ, ახალგაზრდა ინჟინრები ძალიან პოპულარულები გახდნენ პარიზში. ამერიკელმა მილიონერმა, ჩარლზ ლევინმა, სამგზავრო თვითმფრინავის აგება გადაწყვიტა, რომელიც ამერიკიდან ევროპაში დიდი რაოდენობით მგზავრების გადაყვანას შეძლებდა. ამიდეი თლევინი პარიში ჩავიდა და სტუმრაც სწორედ იმოჯახს ეწვია, სადაც ალექსანდრე ქართველიშვილის დედა, ელენე ქართველიშვილი დიასახლისად მუშაობდა. ის ახალგაზრდა ავიაინჟინრებს ეძებდა, რომლებიც ამიდეის ხორცშესხმაში დაიხმარებოდნენ. მალე ალექსანდრე და ჩარლズ ლევინი ერთმანეთ შეხვედრეს. აღმოჩნდა რომ ალექსანდრესა და მის მეგობრებს მსგავსი თვითმფრინავის პროექტი უკვე მზად ჰქონდათ. ლევინი იმდენად მოიხიბლა მათი პროექტით, რომ სამი ნიჭიერი მეგობარი ამერიკაში წაიყვანა. инженеры бы ძალიან მალე წარუდგინეს Чарльズ ლევინს ხარჩთაღრიცხვა პროექტის განსახორციელებლად. თუმცა თანხა იმაზე ბევრად მეტი აღმოჩნდა, ვიდრე ლევინს ჰქონდა წარმოთგენილი. ამიტომ მან ახალგაზრდებს ალტერნატიული პროექტის შეთავაზა, და სწოლა შეექმნა ჩედარებით პატარა თვითმფრინავი, რომელიც შეძლებდა ნიუ-იორკიდან მოსკოვამდე დაუჯდომლად ფრენას და დაამყარებდა მსოფლიო record's დისტანციაში. ახალი თვითმფრინავის სახелად ბიძია სემი შეარჩიეს. თუმცა საბოლოოდ ყველაფერი ძალიან ცუდად განვითარდა. ლევინი გაკოტრდა. მისი მთელი ქონება აუქციონზე გაიყიდა თვითმფრინავების ჩათვლით. დაუძგენელია მიზეზი, თუმცა აუქციონის მეორე დღეს შენობა, რომელშიც ალექსანდრე ქართველიშვილის მير შეკმილი თვითმფრინავები იდგა, დაიწვა. 1935 წელს ალექსანდრე ქართველიშუმა შეკმნა P35 სოფლიოში პირველი მთლიანად ლითონის სამხედრო თვითმფრინავი. ამერიკის არმიამ ეს თვითმფრინავი ძალიან დიდი რაოდენობით შეიძინა. თვითმფრინავი ასევე დიდი წარმატებით გაიყიდა კოლუმბიაში, შვეიცარიაში, იაპონიასა და ჩინეთში. მეორე სოფლიომის პერიოდში პრეზიდენტ მარუზვოლტმა ოჰაიოში შეხვდა გამართა, ამერიკელ ავიაკონსტრუქტორებთან და მათ ისეთი თვითმფრინავის შექმნა დაავალა, რომელიც ჰიტლერის ავიაციას გაумკლავდებოდა. ქმაურიან შეხვედრაზე იმყოფებოდა ალექსანდრე ქართველიშვილიც. მან ფურცელზე ფანკრით მოხაზა თვითმფრინავის გეგმა და ნახაზი ხელმოზვანელობას წარუდგინა. ქართველიშვილის პროექტმა აღტოვანება გამოიწვია და ზუსტად 9 თვეში პირველი P-47 სასწრაფო ფრენა განხორციელდა. ეს ლეგენდარული თვითმფრინავი მეორე მსოფლიო ომში იღებდა მონაწილეობას. ის იმდენად გამძლე და ძლიერი იყო, რომ მისი ჩამოგდება პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა. ღшире ჯურვი موتورში ხტებოდა და დაზიანებული موتورითაც კი ახერხებდა მიწაზე შვيدობით დაbrunებას. სოფლიოში თვითმფრინავის არცერთი მოდიფიკაცია არ გაკეთებულა იმ რაოდენობით, რამდენიც P47000-ს. საბოლოოდ ამ მოდელს 15677 თვითმფრინავი შე익ნა. ეს ციფრი სოფლიოში დღემდე სამხედრო თვითმფრინავების წარმოების record-ul რაოდენობას წარმოადგენს. 1950 წელს დაიწყო Koreisomi საბჭოთა კავშირის MiG-15-ის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან იბრძოდნენ F-86 და ქართველი შვილის F-84. ამ თვითმფრინავმა მაშინვე გამოიჩინა თავი როგორც ძალიან ძრაფმა და ეფექტურმა გამანადგურებელმა. F-84-ის სამი მოდიფიკაცია შეეკмна და სულ 7524 თვითმფრინავი გამოუშვეს. კართელიშვილის კიდევ ერთი ლეგენდარული თვითმფრინავი F-105 იყო, რომელიც პირდაპირ ვიეტნამის ომში გაგზავნეს. ამ თვითმფრინავს შეეძლო ბერაზე ორჯერ Strafadefrina და ამავე დროს სოფლიოში ერთადერთი გამანადგურებელი იყო, რომ მოსაც ატომური ბომბის გადატანა შეეძლო. F-105 27 წლის განმავლობაში წარმატებულად გამოიყენებოდა ამერიკის სამხედრო ავიაციაში. ალექსანდრე კართელიშვილის ბოლო ლეგენდარული თვითმფრინავი A-10-ა. ა მოდელმა მსოფლიოში ყველანაირი record-ი მოხსნა. 10 დღემდე გამოიყენება ამერიკის შეერთებული შტატების აвиаციასა და ნატოს მისიებში. ალექსანდრე ქართველიშვილი ნიუ-იორკში გარდაიცვალა. დაკრძალულია ლონგაილენდის სასაფლაოზე. თითქმის 40 წლიანი კარიერის მანძილზე მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მსოფლიო ავიაციის განვითარებაში. ავიემ შენებლობისა და აერონავტიკის დარგში დიდი დამსახურებისთვის ქართულ ინჟინერს მიღებული ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატების მეცნიერების ეროვნული медаლი. იყო ტემპლისა და ბრუკლინის უნივერსიტეტების საპატიო დოქტორი, სახელმწიფო საავიაციო კომიტეტისა და მრავალი საზოგადოების წევრი. მისიデイვი დღესაც ტესტირებას გადის ამერიკის სამხედრო საჰაერო ძალებსა და ناسაში. მისი რამდენიმე იდეა და მოდიფიკაცია დღესაც გასაიდუმლოებულია და მათზე ინტენსიური ექსპერიმენტული სამუშაოები მიმდინარეობს.